ქართული ოცნება მარნეულში მომხდარი ინციდენტის გამოძიებას ითხოვს. კოალიციის ქვემო ქართლის წარმომადგენლობის იურისტმა დღეს პროკურატურაში საჩივარი შეიტანა. მიზეზი კოალიციის აქტივისტ აბესალონ კუჭაშვილის შევიწროებაა. იურისტის მტკიცებით კუჭაშვილის ოჯახში სამი ნიღბიანი პირი შევიდა და მას ფიზიკური შეურაცხყოფით დაემუქრა. ფაქტზე კუჭაშვილმა მარნეულის პოლიციას საჩივრით მიმართა, რის შემდეგაც ის მარნეულის პოლიციაში დაიბარეს და საჩივრის უკან გადავანა მოსთხოვეს. სხვა შემთხვევაში პოლიციის უფროსი და მისი მოადგილე დაპატიმრებით დაემუქრნენ. ქართული ოცნების ქვემო ქართლის წარმომადგენლის იურისტის განმარტებით მოგვიანებით პოლიციის მაღალჩინოსნებმა კუჭაშვილს ქართული ოცნების დატოვების სანაცვლოდ 400 ლარიანი ანაზღაურებით სამსახური შესთავაზეს. 18 ივნისს აქტივისტზე ბატონ აბესალონ კუჭაშვილზე განხორციელდა სიტყვათ მუქარა და მის სახლში შეიჭრა სამი ნიღბიანი პირი, რომლებიც მის ოჯახის წევრებს ემუქრებოდნენ, კერძოდ კი ეუბნებოდნენ, თუ სად იყო აბესალონ კუჭაშვილი და როდესაც დარწმუნდნენ, რომ იგი არ იმყოფებოდა სახლში, ამის შემდეგ მათ დაუბარეს, რომ სადაც ნახავდნენ, იქ დაანტრობდნენ ძვლებში და დაშინდნენ საჩვენებლად. სისტემატიური ხასიათი მიიღო ზეწოლამ, ადგილობრივი პოლიციის ხელმძღვანელობის მხრიდან მათ ერთის მხრივ ემუქრებიან, ხოლო მეორე მხრივ სთავაზობენ სამსახურს. ჩვენ მოვითხოვთ პოლიციის უფროსის გადაყენებას კონკრეტულ შემთხვევაში და მის მიმართ შესაბამისი ზომების გატარებას.